ჩაიფიქრე პერსონაჟი და მე გამოვიცნობ სამი კითხვით. უკვე ჩავიფიქრე, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი პერსონაჟია. აქედან სავარაუდოდ. კი, აქედან, კი. კარგი, შენ ჩაფიქრებული პერსონაჟი ცხოველია? კი, ცხოველია. კარგი, ესე იგი გამოირიცხა კაპუჩინო ასასინო. კი. და ასევე თუნგ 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 თუნგ. საჰურ. არის ვერ გავიგე ეგ თუნგ თუნგი. მერე. მეორე კითხვა, შენ ჩაფიქრებულ პერსონაჟს აი ამ ნახატებიდან ცისფერი ფერი ურევია? კი, ურევია. ოჰო, ერთი კითხვა დამრჩა. გამოირიცხა, ესე იგი, ლირი ლარელა. ბომბრიტო ბანდიტო, შიმპანზინი ბანინი. გამოვრიცხეთ. და სამი დაგვრჩა. და ერთი კითხვა გაქვს. ერთი კითხვა მაქვს. აბა. შენი ჩაფიქრებული პერსონაჟი წყალთან კავშირშია? კი. ო, ესე იგი გამოირიცხა ბომბორდირო კროკოდილო. და ორი პერსონაჟი დარჩა. ცოტა რთულია. ეს ნიანგი რატო არ არის წყალთან კავშირში? ნუ მართალი ხარ, მაგრამ რატო არ არის? ანუ ნახატები დაგამომდინარე. კაი, შენი ჩაფიქრებული პერსონაჟი არის ტრალალელო ტრალალა. არა. არა. მე ვფიქრე გამოიცანი. ჩემი ჩაფიქრებული პერსონაჟი არის ტროლიჩინი.